მოგესალმებით მეგობრებო, ჩემო მონადირეებო, იარაღის მოყვარულებო, იარაღი ჩვენი უფლება კიდევ ერთხელ დავაფიქსირებ. ერთ კაი კაცს ჩამოუტანე ოპტიკური სამიზნე Orion Max-ი 3.18 გადიდებით 44 ლინზით HD FFP პირველ ფოკალურ სიბრტყეზე სამიზნებადე. მერე იმედია რომ დააყენებს, გაასწორებს ობიექტურ კომენტარს დაგვიწერს Facebook-ზე. დარწმუნებული ვარ და მოკლედ განახებთ ეხა გავხსნი ამ ყუთს და როგორი ოპტიკა, ძალიან მაგარია. გირჩევთ ყველას მართლა. გარანტირებულად იმუშავებს Vector Optics-ი, რომელიც მე ძალიან მიყვარს. Maxi 3.18 გადიდებით 44 HD არის. პირველ ფოკალურ სიბრტყეზეა სამიზნებადე. ეხა უცებ განახებთ. ნუ ამას ქარხნიდან მოყვება ხუთწლიანი გარანტია უწერია. ესეთ შეფუთვაშია. თავისი რინგები ორიგინალი, მზის საჩრდილებელი, დასაყენებელი. ეს რინგები, ნუ აღარ გავხსნი ხა. ასევე მოყვება პატარა ჩანთა, შიგნით თავისი აბრეშუმის საწმენდი დევს ლინზებისთვის. ნუ გასაღებები, რა თქმა უნდა. და ზუმის სარეგულირო დასამაგრებელი მარტივად რო ატრიალოთ ზუმი. IPX, ესე იგი წყალგამძლე არის IPX4, სრულიად გაჯერებულია აზოტით. რა თქმა უნდა, დაცულია დანისვისგან, დაორთქლებისგან ლინზები. უპრობლემოდ მუშაობს რთულ მეტეოროლოგიურ პირობებში, დარტყმა გამძლეა, უპრობლემოდ შეგიძლიათ დააყენოთ, ამუშაოთ 223 კალიბრიდან დაწყებული 308 ვინი, 30 06, 300 ვინი კალიბრები. იმუშავებს გემრიელად, მართლა საკაიფოა და ძალიან მაგარია. თვითონ კორპუსი არის საავიაციო ალუმინისგან დამზადებული, ეს ეძახიან 6061 T6. ნუ წმინდა წონას რაც შეეხება დაახლოებით არის 800 გრამამდე. ძალიან მაგარია. გირჩევთ. საკმაოდ კარგი ბარაბანი აქვს. განათებით არის, 6 დონი აქვს. მერე სამიზნებადეს განახებთ როგორი ტიპი აქვს სამიზნებადე.